ერთი ასეთი იყო ანდუყაფარი. სახელი ერქვა, ანდუყაფარი ერქვა სახელი და გვარად ახლა კი ბოდიშს ვიხდი. წინასწარ გვარად იყო კუანაძე. რა გვარი იყო? კუანაძე. არის ეგეთი. რაღა ბოდიში ხდით მთელი დღე მაგაზე ყვები. ხო და არა იყო ხო და ახლა ფიქრობს ამნაირი სახელი მაქვს და ეგ და უნდა გადავიკეთო. როგორ გვარი უფრო საქმის, ხო? ხო, გვარი. წავიდა უკრაინაში. და იქ ახალი პასპორტი გაუკეთეს. ჩაიხედა პასპორტში და უწერია ანდუყაფარ კუანენკო. რა არის ეს? კუანენკო. წამოვიდა იქიდან რუსეთში გადავიდა, გააკეთა ახალი პასპორტი, მისცეს, აწერია ანდუყაფარ კუანოვ. არ მოშორდა ეს. წავიდა იქიდან პოლონეთში გავა, იქაც იგივე ამბავი ანდუყაფარ კუანსკი. ბიჭო აღარ იცის უკვე გიჟგავს, აღარ იცის რა ქნას და მერე ბოლოს მოიფიქრა, მოდიო ჩინეთში წავალო. და იქ მოკლე სახელი და გვარები აქვთო და იქ რანაირად იზამენ ამას და ჩავიდა ჩინეთში, გააკეთა ახალი პასპორტი, გამოდის იუსტიციის სახლი თუ რაც ქვია ჩინეთში არ ვიცი და იუსტიცია. გაშალა ეს თავის პირადობა და წერია ანდუღაფარ. აი, რა აუ.